Qual vende de moctons? Chili pasca ninze vi moctons? Da vende si tama si moctons? Je to ne fin di grosco. Ha? Vine vi? Quella sen di grosco? Vero chi quella baus mi ulo sal me van del gres min da romati bausuba. Halisi ani da udar deli ikos. Da madloba vende su eseti lamazi აქციი შეხვდა დღევანდელ დღეს. ძალიან აქტიური მამა ვარ, ძალიან ხშირად ვატარებ ერთად დროს. რავი, ვინც მიცნობს, ალბათ იცის, რომ აი მე და დათა სულ გარეთავარ და სულ ერთად თამაშობთ. ჩვენ პირველ რიგში მეგობრები ვართ და რავი, ერთად თამაშობთ, ერთად მღერით, ერთად ცეკვავთ და ძირითადად კალათბურთის თამაში ვართ, იმიტომ რომ ძალიან მოწონს. აი ძირითადად საბავშვო პარკებში დავდივართ, როცა თბილისში ვართ, რამოდენიმე არის თბილისში და მან ვატარებ დროს, როცა ქუთაისში ვართ, ქუთაისის საბავშვო პარკში ვართ და მოკლედ თუ ჩვენი ნახვა გინდათ დასვენების დღეს, ჩვენ მან ვართ. Ну, საბედიოროთ ისეთი გრაფიკი მაქვს, სამუშაო, რომ ბევრი დრო შემიძლია დათას დაუთმო და აქედან გამომდინარე ძალიან აქტიურად ვარ ჩართული მისაღზდაში. ხო, ძირითადად მე და ჩემი მეუღლე თეა ვართ აღზრდის დაკავებულები და რა თქმა უნდა, ჩვენ გვერდი ბებიები, ბაბუები თეკოს ყავს და ჩემი და ჩემი თმა ყველა გვერდში გვიდგას და გვეხმარება, მაგრამ ძირითადად რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, მე ჩვენზე მე და ჩემი მეუღლეზე არის.